ისლამური სახელმწიფო ტერორიზმთან ბრძოლის ახალი ეტაპი. ამ კვლევით მას შეეცადა დამეტრინა განმეხილა ნატო-ს ახალი სტრატეგია ტერორიზმთან ბრძოლის საკითხში და აგრეთვე ISIS-ის მომავალი განმეხილა აქედან გამომდინარე. ჩემი მთავარი საკვლევი კითხვა კი არის, რა გავლენა მოახდინა სამხედრო და ეკონომიკურმა დანაკარგებმა ISIS-ის ტერორისტ ტერიტორიებისა და აგრეთვე ძალაუფლების გავრცელების შესაძლებლობაზე. დავიწყებ იმით, რომ ერაყისა და ლევანტის ისლამური სახელმწიფო, როგორც უკვე ვიცით, 2014 წლის შემდეგ მან გამოაცხადა თავის კონტროლება ტერიტორიაზე ხალიფატის დაარსება და მის წინააღმდეგ ბრძოლა თანამედროვე საერთაშორისო საზოგადოებისთვის დღეობით არის უმთავრესი გამოწვევა. რეგიონული თუ მსოფლიო მასშტაბით განხორციელებული ტერაქტების შედეგად საერთაშორისო საზოგადოება მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა მათთვის უმთავრესი პრიორიტეტი არის. ის შედეგადაც 2016 წლის ივლისში გამართულ ნატო-ს ვარშავის სამიტზე ნატო-ს წევრმა ქვეყნებმა მიიღეს განაცხადება, რომ წევრი და პარტნიორი ქვეყნების უფრო მეტი მობილიზება არის საჭირო ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. ახალი სტრატეგიის ფარგლებში დაახლოებით ერთი თვის წინ, 17 ოქტომბერს, დასავლური კოალიციის ხელმძღვანელობითა და დახმარებით ქურთებისა და ერაყელების არმიამ გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყო ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ. ბრძოლა მიმდინარეობს ერაყის ტერიტორიაზე ისლამური სახელმწიფოს უკანასკნელი ძლიერი დასაყრდენის ქალაქ მოსულის გასათავისუფლებლად, რომელიც 2014 წელს ტერორისტულმა ორგანიზაციამ დაიკავა და სწორედ აქ გამოაცხადა ხალიფატის შექმნა. მოსულის ბრძოლა ჯერჯერობით არ დასრულებულა და დღესდღეობითაც მიმდინარეობს, თუმცა ISIS-ის ეკონომიკური მდგომარეობის ანალიზისა და ნატო-ს ახალი სტრატეგიის შეფასების საფუძველზე შესაძლებელი არის განსაზღვრა მისი მომავალი. ისლამური სახელმწიფოს ფინანსური მდგომარეობის განხილვიდან დავიწყებ, რომელსაც დღესდღეობით შეიძლება ეკონომიკური კრიზისი უწოდოთ, ამ ეკონომიკური კრიზისის კიდევ რამდენიმე მიზეზი აქვს. დავიწყებ რესურსების შეფასებით, ეს არის 2015 წლის მონაცემები. ძირითადი რესურსები, რომელიც ორგანიზაციას ჰქონდა, შემოდიოდა ბანკების ძარცვიდან, ნავთობის უკანონო ვაჭრობიდან, გადასახადებიდან, რომელიც მოსახლეობას ეკისრებოდა და მძევლების გამოსყიდვით მიღებული გადასახადები. ეს მონაცემები 2015 წლიდან დღემდე საგრძნობლად შემცირდა, რამაც ორგანიზაცია კრიზისამდე მიიყვანა და ამ კრიზისის რამდენიმე მიზეზი შეგვიძლია დავაჯგუფოთ. პირველ რიგში ეს არის ის ტერიტორიული დანაკარგები, რომელიც ორგანიზაციამ განიცადა და კერძოდ 2015 წლის შემდეგ ან ტერიტორიების მეოთხედი დაკარგა. ამ ტერიტორიებზე იყო ნავთობის მნიშვნელოვანი საბადოები. ტერიტორიებთან ერთად მან დაკარგა ის მოსახლეობა, რომელთანაც თაგანაც იღებდა გადასახადებს და აგრეთვე სასოფლო-სამეურნეო სავარგულები. მეორე მთავარი მიზეზი არის საჰაერო თავდასხმები, რომელსაც დასავლეთი ახორციელებდა, რომლის შედეგადაც განადგურდა ნავთობის არაერთი საბადო და აგრეთვე მნიშვნელოვანი იყო თავდასხმები ISIS-ის რამდენიმე ნაღდი ფულის საცავზე. მესამე მთავარ მიზეზად შეგვიძლია დავასახელოთ ეკონომიკური ფონდის მთავარი წევრების ლიკვიდაცია. მაგალითად 2015 წლის ნოემბერში მათ მოკლეს აბუ სალაჰი და მეოთხე მთავარ მიზეზად შეგვიძლია დავასახელოთ იზოლირებული ეკონომიკა. ოფიციალურად ცნობილი არის, რომ ISIS-ის ეკონომიკა იზოლირებული არის დანარჩენი მსოფლიოსაგან, რაც აფერხებს მის განვითარებას ცხადია და ართულებს რესურსებით ვაჭრობას, რადგან მკაცრდება სავაჭრო ეგრეთ წოდებული პარტნიორი ქვეყნების მიერ დაწესებული კონტროლი და შეზღუდვები. ამ ფაქტორთა უარყოფითი გავლენა ნათელი არის, როდესაც ვაკვირდებით სხვადასხვა ექსპერტთა და ექსპერტთა მონაცემებს, რომელთა მიხედვითაც საერთო ჯამში 7 მილიარდი დოლარიდან დაახლოებით 1.5 მილიარდ დოლარამდე შემცირდა ორგანიზაციის საერთო ბიუჯეტი. ყოველივეზე მოხსენებულიდან გამომდინარე ISIS-ის ეკონომიკური კრიზისის მიზეზები არის ნათელი, თუმცა არ ჩანს ის გზები, რომელთა საშუალებითაც ისლამური სახელმწიფო შეძლებს ამ კრიზისული მდგომარეობიდან თავის დაღწევას. ზემოთ აღნიშნული ეკონომიკური პრობლემები ნატო-ს ახალი გეგმისთვის მხოლოდ და მხოლოდ ხელშემწყობ ფაქტორად იქცა, რაც ჩანს მოსულის დაპირისპირებაში. კოალიციის მხარეს საერთო ჯამში იბრძვის 30,000 მებრძოლი, რომელთა შორისაც არის ერაყის არმია, ქურთული პეშმერგას დანაყოფები და დასავლური სახელმწიფოს ავიაცია, ხოლო ისლამური სახელმწიფოს მხარეს 17 ოქტომბრის მონაცემებით იბრძოდა 4,500 მებრძოლი. ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული ბრძოლის პირველ კვირაში პეშმერგას შენაერთებმა აიღეს მოსულის აღმოსავლეთ და სამხრეთით მდებარე სოფლები, რითაც უფრო მეტად მიუახლოვდნენ ქალაქ მოსულს. მნიშვნელოვანი წინსვლა კოალიციის აგრეთვე იყო ქალაქ ალ-შურას აღება, რომელიც მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტი იყო მოსულისთვის, რადგან აქედან ISIS იღებდა ბრძოლისთვის საჭირო რესურსებს. ასევე მნიშვნელოვანი მიღწევა შეიძლება ჩავთვალოთ ქალაქ ბაშიქას აღება, რომელიც 7 ნოემბერს აიღეს პეშმერგას შენაერთებმა და ამ მიღწევა მათ ისინი 12 კილომეტრით მიახლოვა სამხრეთით ჩრდილო-აღმოსავლეთის მხრიდან ქალაქ მოსულს.
ამოქმედებების შედეგად ისლამურმა სახელმწიფომ მნიშვნელოვანი დანაკარგები განიცადა. რვა ნოემბრის ინფორმაციით ისლამური სახელმწიფოს მხარეს დაღუპულ მებრძოლთა რიცხვი არის დაახლოებით 2000. აგრეთვე ლიკვიდირებულია რამდენიმე მთავარი სამხედრო მეთაური, პროპაგანდისტული ვიდეოების მთავარი შემქმნელები და ლიკვიდირებულია ფინანსური სისტემების ხელმძღვანელი ფარეს აბუბაქრი. საჭიროა განხილოთ თავად ისლამური სახელმწიფოს მოქმედებებიც და აღნიშნოთ, რომ მიუხედავად შესუსტებული პოზიციებისა, ისლამური სახელმწიფო მომზადებლად არ შეხვედრია მოსულის კონფლიქტს, უფრო კონკრეტულად მათ გვირაბების ქსელი გაიყვანეს ქალაქ მოსულის ქვეშ და დაამონტაჟეს ასაფეთქებელი საშუალებები. აგრეთვე კოალიციის საჰაერო ძალების მოქმედების შეფერხების მიზნით მათ დაწვეს საბურავები და საწვავი, რათა კვამლით საჰაერო სივრცე დაეფარათ. აგრეთვე ისლამური სახელმწიფო მშვიდობიან მოსახლეობას იყენებს ცოცხალ ფარად, რისთვისაც მათ 1600-მდე ადგილობრივი ცხოვრები დაატყვევეს და აგრეთვე ადგილობრივ მოსახლეობას აიძულებენ მათ მხარეს იბრძოლონ და აგრეთვე მნიშვნელოვანი იყო ერაყის ქალაქ თირკითის მახლობლად მდებარე ნავთობსარეთზე თავდასხმა, რომელიც ერაყს ეკუთვნის. იქიდან გამომდინარე, რომ ისლამურმა სახელმწიფომ ამ ბრძოლაში უკვე დაახლოებით 2000 მებრძოლი დაკარგა, მნიშვნელოვანი არის სხვა მებრძოლების მობილიზებაც, რა მიზნითაც ისლამური სახელმწიფო ყოველი თვითმკვლელი ტერორისტი ოჯახისთვის აწესებს $400. თვითმკვლელი ტერორისტები მათი აზრით შეძლებენ, რომ სხვა მოახდინოს სხვა ჯიჰადისტების მობილიზებაც და კიდევ ერთხელ გაუსვან ხაზი იმას, რომ მათი ბრძოლას აქვს რელიგიური მოტივები და მათი ბრძოლა არის უმნიშვნელოვანესი. თუმცა რთული სათქმელია, რამდენად დაეხმარება ამგვარი თავგანწირვა ისლამურ სახელმწიფოს კრიზისური მდგომარეობიდან გამოსვლისათვის. ზემოხსენებული მონაცემები ვფიქრობ, რომ ცხადყოფს ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ საერთაშორისო კოალიციის ბრძოლის ახალი სტრატეგიის უპირატესობას და სავარაუდოდ ეს ბრძოლა დასრულდება კოალიციის წარმატებით. საინტერესო არის აგრეთვე განსაზღვროთ ISIS-ის მომავალიც. ნატოს გეგმის მიხედვით ბრძოლა ISIS-ის წინააღმდეგ არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავდასხმა, რომელიც ოდესმე განხორციელებია დასავლურ კოალიციას. სამომავლო შედეგად და ამ ბრძოლის შედეგად ვარაუდი არის, რომ ISIS-ი საბოლოოდ დაიშლება უახლოეს მომავალში და ამ შედეგის მიზნები შეგვიძლია რამდენიმე ჯგუფად დავყოთ. კერძოდ, პირველი ეს არის ხალიფატის მომხრეთა იმედგაცრუება, ის ხალხი, რომელიც მხარს უჭერდა ISIS-ს, იმედგაცრუებული არის. მეორე შეიძლება იყოს დამორჩილებული მოსახლეობის გაუსაძლისი პირობები და ორგანიზაციის სისასტიკე, რაც აიძულებს მოსახლეობას, რომ ტერიტორია დატოვოს და შესაბამისად მათ მიერ გადახდილი გადასახადები, რომელიც შეავსებდა ორგანიზაციის ბიუჯეტს, მცირდება. და მესამე თავარიზეზე არის საგარეო მტრები. მიუხედავად იმისა, რომ ISIS-ი ამბობს, რომ საგარეო მტრების რიცხვის ზრდა მათ წმინდა მიზანს აშკარავებს, ცხადია, რომ ის უარყოფით გავლენას ახდენს ISIS-ის მოქმედებაზე. თუმცა თუ ხალიფატი დაიშლება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ISIS-ი მთლიანად განადგურდება. სავარაუდოდ ამ პროცესების დასრულების შემდეგ არსებობას განაგრძობს ISIS-ის მემკვიდრე შედარებით მცირე მასშტაბის დაჯგუფებების სახით. მოსულის ბრძოლის უარყოფითი შედეგების განხილვაც არის საჭირო ამასთან ერთად. პირველ რიგში უნდა ახსენო ის, რომ გაეროს ჰუმანიტარული ცენტრის ინფორმაციით დევნილთა რიცხვით დღესდღეობით დაახლოებით 40,000-ია. ცხადია, ამ მოსახლეობას ჭირდება თავშესაფარი, ფინანსური მხარდაჭერა და ეს წარმოადგენს ერთ-ერთ მთავარ პრობლემას უფრო დღესაც და ბრძოლის დასრულების შემდეგაც. სავარაუდოდ მათი რიცხვი გაიზრდება. და მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა ეს არის ის, რომ ჯიჰადისტები, რომელიც ერთ დროს ისლამურ სახელმწიფოს ტერიტორიაზე წავიდნენ საბრძოლოდ, შესაძლოა დაბრუნდნენ ევროპაში. ცნობილია, რომ მათი რიცხვი თავდაპირველად დაახლოებით 2500 იყო. შესაძლოა შემცირებული იყოს მათი რიცხვი, თუმცა მცირე რაოდენობაც კი ევროპისათვის წარმოადგენს დიდ საფრთხეს. დასკვნის სახით შემძლია თქვა, რომ სტატისტიკური მონაცემებისა დღევანდელი სურათის გათვალისწინებით შეგვიძლია თქვა, რომ ისლამურმა სახელმწიფოს ტერიტორიულმა, სამხედრო და შესაბამისად ეკონომიკურმა დანაკარგებამ მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა და გადამწყვეტი როლი ითამაშა კონტროლებული ტერიტორიების შენარჩუნების შესაძლებლობაზე. ISIS-ს აღარ დაუტოვა ერთი მხრივ გაერთიანებული დასავლური კოალიციის წინააღმდეგ ბრძოლის ბერკეტები და მეორე მხრივ უკანასკნელი დასაყრდენის ქალაქ მოსულის შენარჩუნების შესაძლებლობა. ზემოხსენებულ ოპერაციებში რასაკვირველი არის, უდიდესი წვრილი შეიტანა და დღესაც შეაქვს ნატოს
ახალ სტრატეგიას ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში და თუ დასავლური კოალიცია ასეთივე წარმატებით გააგრძელებს ურთიერთ თანამშრომლობას, შესაძლებელია ის, რომ ის მემკვიდრეობა, რომელიც შესაძლოა უარყოფით შედეგების განხილვისას ვახსენეთ, არც ისე მძიმე აღმოჩნდეს. დიდი მადლობა.